მოგესალმებით ძვირფასო მეგობრებო. სამყარო, რომელსაც ჩვენ ვხედავთ, მხოლოდ ერთია უსასრულო შესაძლებლობათა ველში. პარალელური სამყაროები ეს არის რეალობათა ისეთი სისტემები, რომლებიც არსებობენ ჩვენს გვერდით, თანადროულად, მაგრამ სხვადასხვა ვიბრაციულ სიხშირეზე. მათი უმეტესობა უხილავია ფიზიკური თვალისთვის, თუმცა სული, ინტუიცია და გონების გაფართოებული ცნობიერება თავისუფლად გადაადგილდებიან მათ შორის. პარალელურ სამყაროში ცხოვრობენ ისეთი არსებები, რომლებიც ემთხვევიან ჩვენს ვერსიებს, ან სრულიად განსხვავებული ფორმით არსებობენ. ზოგი მათგანი წარმოადგენს ჩვენივე სხვა ვარიანტს, ჩვენი სულიერი განვითარების სხვადასხვა ეტაპზე. ზოგი კი სხვა ცივილიზაციის წარმომადგენელია, სინათლის არსებები, მეგაცნობიერი ფორმები ან ფიზიკურად არამატერიალური, მაგრამ მაღალი ინტელექტის მქონე ენერგეტიკული სტრუქტურები. ეს სამყაროები ხშირად წარმოადგენს იმ რეალობებს, რომელთაც ჩვენ ვქმნით ჩვენი ფიქრით, რწმენებითა და არჩევანით. ყოველი გადადგმული ნაბიჯი, ყოველი ფიქრი ქმნის ახალ შესაძლებლობებს და ვერსიებს, რომლებიც პარალელურად იწყებენ არსებობას. ურთიერთობა პარალელურ სამყაროებთან მუდმივად მიმდინარეობს სხვადასხვა ფორმით. ეს შეიძლება მოხდეს სიზმრებით, მედიტაციით, ინტუიციური გზით ან შინაგანი ხედვის მეშვეობით. ზოგჯერ შეგვიძლია ვიგრძნოთ დეჟავიუ ან განვიცადოთ უცნაური შეგრძნება, თითქოს რაღაც მოვლენა, რომელსაც ახლა გავდივართ, უკვე მოხდა ჩვენს ცხოვრებაში. ეს არის კავშირი ჩვენს პარალელურ ვერსიებთან, რომლებიც სხვაგვარ რეალობაში იმავე ცხოვრების სხვა მარშრუტს გადიან. ასევე არსებობს მომენტები, როდესაც პარალელური ჩვენივე ვერსიებისგან ვიღებთ ინფორმაციას, ცოდნას ან გრძნობებს. ეს ხდება მაშინ, როცა ჩვენი ცნობიერება განიცდის გაფართოებას და დრო-სივრცის საზღვრები ქრება. პარალელურ სამყაროებს შორის ურთიერთკავშირს ღრმა სულიერი მნიშვნელობა აქვს. ისინი გვეხმარებიან გავიგოთ, რომ ცხოვრება არ არის ერთმხრივი და ერთი რეალობით შემოფარგლული. ჩვენ ვართ მრავალგანზომილებიანი ღვთაებრივი არსებები, რომლებსაც აქვთ წვდომა განუსაზღვრელ შესაძლებლობებზე. ეს ურთიერთობები გვასწავლიან, რომ არ არსებობს შეცდომა, ყველა გზა და არჩევანი სადღაც რომელიღაც რეალობაში სრულდება. რომ არ ვართ მარტო, ჩვენი სულიერი ოჯახი, სინათლის არსებები და ჩვენი სხვა ვერსიები მუდამ ჩვენს გვერდით არიან. რომ სიყვარულსა და ცნობიერებას შეუძლია გადალახოს რეალობათა ზღვარი. რაც უფრო მეტად გავაღრმავებთ ჩვენ შინაგან კავშირს საკუთარ თავთან, მით მეტად გავხსნით კარს სხვა სამყაროებთან და მაშინ მთელი კოსმოსი იქცევა ერთ დიდ ურთიერთობად, დიალოგად ჩვენსა და ჩვენსავე უსასრულო ვერსიებს შორის. სიყვარული, სინათლე და ცნობიერება ეს არის საკვანძო ენები, რომლითაც პარალელურ რეალობებთან ვურთიერთობთ. გისურვებთ ბედნიერ და წარმატებულ მოგზაურობას პარალელურ სამყაროებში.